არის 14 აპრილს, საქართველოს დრიფტის ჩემპიონატის პირველი ეტაპი გახსნა. დღეს კი 13 აპრილს ცოტა ვარჯიში და კვალიფიკაცია გვაქვს. გამოვდივარ BMW E46-ის ძარით, ამერიკული 8ცილინდრიანი ძრავით. კონკურენცია დიდია, რადგან ძალიან გამოცდილი მრბოლელები და დრიფტერები მონაწილეობენ. შესაბამისად საინტერესო და სანახაობრივი იქნება შეჯიბრი. იწყება საქართველოს ჩემპიონატის პირველი ეტაპი დრიფტში, რომელსაც ატარებს BMW კლუბი, ამას ქვია ანუ GDS-ი, Georgian Drift Series. დღეს არის კვალიფიკაცია, ხვალ იქნება შეჯიბრი უშუალოდ, ანუ წყვილებში. დღეს იქნება თითო-თითო მანქანა და ხვალ უკვე იქნება ძირითადი შეჯიბრი. ეხლა რამოდენიმე წრეს გავივარჯიშებთ და მერე გავივლით კვალიფიკაციებს. გამოვდივარ BMW M3-ის მოდელით, ოღონდ ძრავი შეცვლილია 8 ცილინდრიანი 5 და 4 ძრავი დევს შიგნით. და ნუ აღმართზე საერთოდ მანქანას უნახევრდება ფაქტიურად ცხენის ძალები და ცოტა გვიჭირს სიმძლავრესთან ყველას, მაგრამ ნუ რა ვიცი, კონკურენტებიც საკმაოდ ძლიერი მანქანებით არიან და ვნახოთ რა იქნება. ისე გავიზარდეთ ეს ჩვენი ავტოსპორტი და დრიფტის მიმართულება კერძოდ, რომ ერთი დღე უკვე აღარ გვყოფნის, შესაბამისად უკვე ორდღიან ფორმატზე გადავედით. დღეს გვაქვს ვარჯიშები და საკვალიფიკაციო გარბენი, რომ ჩამოყალიბდეს ვინ ვის ხვდება შეჯიბრში და ხვალე უკვე 14 აპრილს გეპატიჟებით აბსოლუტურად ყველას მობრძანდით ხუდადოვის ქუჩაზე გვექნება ძალიან მაგარი ომი, ძალიან მაგარი სანახაობა, ძალიან ბევრი კვამლა, ძალიან ბევრი ხმა.